თავდაცვის მინისტრი ოფიციალური ვიზიტით უკრაინას ეწვევა. ლევან იზორიას უკრაინაში ვიზიტი საქართველოში უკრაინის ელჩთან იგორ დოლგოვთან შეხვედრაზე დაიგეგმა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოსა და უკრაინას შორის თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში არსებული საკითხები განიხილეს და მჭიდრო თანამშრომლობის გაგრძელების სურვილი გამოთქვეს. შეხვედრაზე საუბარი სამხედრო სფეროში არსებულ გამოცდილების გაზიარებასაც დაეთმო. თვის ბოლოს იგეგმება ჩემი ვიზიტი უკრაინაში, სადაც შესაძლებლობა მოგვეცემა ბუნებრივია ჩვენი ორმხრივი ურთიერთობის გაღრმავებისა სამხედრო სფეროში. ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ საერთაშორისო წრთნების ფარგლებში. ჩვენ წელს ველოდებით გაზრდილ კონტინგენტს მრავალეროვნული წრთნების ფარგლებში უკრაინის მხრიდან და მიმართულებით ინტენსიურად გავაგრძელებთ უკრაინელებთან თანამშრომლობას.